ორი პატარა ფანტანი იქნება, აფიგურები, ჭადრაკის დაფა, ფიგურები. იქნება, ისე ჭადრაკის დაფები იქნება, რომ მოსახლეობამაც აქ დაისვენოს და ითამაშოს. ანუ იქნება პარკი. პარკი იქნება, კესო გამწონება იქნება, სუყავილები იქნება, ორი პატარა ფანტანი იქნება და ანდრია დორიანის ძეგლი გაიხსნება. შემდეგ უკვე ამას დავამთავრებს, სკვერს დავამთავრებ და უკვე რეაბილიტაცია ჩაუტარებ უკვე ჭადრაკის დარბაზს და ჩვენი სასეგადულო ქართულის ხალბატონი ნონა გაფრინდაშვილის სახელობისა და ღირსეული ჭადრაკის სკოლა უნდა კონდეს ზუგდის აუცილებლად. ბატონო ირაკლი, სავარაუდოდ როდის ჩაბარდება ეს ობიექტი ქალაქის მერიას? ეს არის ორწლიანი პროექტი. მოზარდ ახალგაზრდობის სასახლე, ესე იგი 500,000 უნდა აკვირჩებია წელს და მეორე 500,000 მომავალ წელს. შენებლები პირდებიან, რომ დეკემბერში ჩააბარებენ. დეკემბერში. სრული რეაბილიტაცია მერე შიგნით შევლოს ნახავთ. ეს გაგვიჭიმა, იმიტომ რომ გარკვეული ზრდება მოხდა. შეუშალეს ხელი ერთმანეთს და ბადა გაუგზელეთ. მხოლოდ იმიტომ რომ აი მორჩებიან უკვე მოზარდ ახალგაზრდობის სასახლის შენებლები და უკვე მთლიანად დაიწყება. ბოლოსკი 70% უკვე გაკეთებულია. ანდრია დადიანის სკვერში და დავამთავროთ ალბათ 15 ნოემბრისთვის, 15-20 ნოემბრისთვის. ანუ ეს ამა წლის 15-20 ნოემბრისთვის. და დიახ, ხო შეგვიშინეთ შევამნა ნახოთ რომ კი ბატონო, ძალიან მაღალი დონის მოზარდ ახალგაზრდობის სასახლე გვექნება. იმედი გვაქვს რომ დასავლეთ საქართველოს ეგეთი არის. და ერთ-ერთი ძლიერი პარტნიორი პანოპტიკა გავაკეთეთ და ანდრია დადიანი ჩაჯდება უბრალოდ შექმნა ძეგლი იქნება რომ ახლა ეს იქნება და შეიძლება ალბათ ისქია ხა რამდენი მაყურებელზეა? 274 ადგილია. 274. სავარძლები შეკვეთილია უკვე ყველაფერი. ტრანსპორტი წამოვარდა. პირდებიან ბადაზე ადრე 6 თვით ადრე ჩაგაბარეთ ობიექტს. ეს არის ჩვენ რაც მერე ვარ პირველი შემთხვევა. სურვილია, სურვილია, ხო? მე სურვილი. ანუ დროზე ასე ჩაგა. მოგება გვაქვს. დიდი სურვილია რომ გავაკეთოთ რაღაცა ზუსტად და სასახარო ასე გასხოვებული ყველა რეგიონისგან პარკი თეატრალური წარმოდგენის გასა. ანუ აქ დათვალისწინებულია ყველაფერი. კი, შეზღუდული შესაძლებელი ქონა პრეტენზიას, რომ შეღწევადობა იყოს. ჩვეულებრივად შევიდნენ და ეს ძონღონიზებს. თავიანთის ავარძე. და საკითხარიშო ცალკეა გათვალისწინებული მაგალითად. ანუ ყველა პირობებია მათთვის აქტიც. ბატონო ირაკლი, ახლა ჩვენ მოვედით, სადაც გაკეთდა სანიაღვრეები და ბევრი ასეთი ქუჩა. როგორც მე ვიცი ზუგდიდში. და ეს იყო მუდმივი პრობლემა. მუდმივი პრობლემა ჩვენ ეს პრობლემა 25 ქუჩაზე გადავწყვიტეთ. დია, უკვე გამზადებული გვაქვს, გამზადებული გვაქვს 7 მილიონი ლარის საპროექტო დოკუმენტაცია, ნუ სხვადასხვა ქუჩებზე სადაც პრობლემებია. მომავალ წელს გეგმავთ დიდ პროექტებს, ეგრე მდინარე ვაჟია, 500 კომსა პრობლემა და გადავწყვიტავთ მთლიანად რეაბილიტაცია შეუტარეთ. ეგრე მდინარე კუჩხობონი და სამყაროს ჩვენ დაგეგმილი გვაქვს მომავალ წელს 1.5 მილიონ ლარის პროექტები შევასრულოთ. და სულ რამდენი ქუჩა გაკეთდა ამ ეტაპზე? ეხლა ბოლოს გაკეთდა 8 ქუჩა, მანამდე გაკეთდა 12. მანამდე 12 გაკეთდა და კიდე წელს ბოლომდე 25 ქუჩამდე ავა. ეს არის პირველი პროექტი და ვაგზელებ ჩვენ მომავალ წელს მინიმუმ 15 კორპუსის ეზოს მოვაწესრიგებთ. აი ეს პროექტი აქ რაც არის გაკეთებული, ანუ შიდა ეზოს მოწესრიგება. დაახლოებით რამდენი დაუჭდა ქალაქის მერიას? 115,000 მე მგონი, ხო ბატონო? 115,000. საკანალიზაციო სისტემების მოწესრიგება, სანიაღვრის მოწესრიგება, განათება არ ქონდათ, გამწვანება, მოასფალტება, მოწესრიგება და ფანჩატურები და
ანუ თანამედროვე ტიპის გახდა, რომელიც საერთოდ იყო მიუხედავი მომავალი. ეგ არის საშინელება, ბავშვები საერთოდ არ ჩამოდიოდნენ ეზოში, არ თამაშობდნენ. ჩვენ უკვე მომავალს დამატებით გვინდა უკვე სათამაშო მინიმუმები შევისყიდოთ და უკვე მე როგორც რეაბილიტაციას დავამთავრებ ეზოების უკვე სათამაშო მოედნებს მოვაწყოთ ბავშვებისთვის. განსაკუთრებით. რა ლამაზ გამოვიდა რა. სათამაშოს მინდა რომ პატარა სასრიალობა ისინი დავამართოთ უკვე ერთობლივად შევისყიდოთ ეზოების რეაბილიტაციის შემდეგ. ეს პირველი მერცხალია და უკვე გაგრძელდება მთლიან მთელ პერიმეტრს. პლუს აგეთ თქვენ ხედავთ წელს უპროცენტო რაოდენობის სახურავების რეაბილიტაციის სამუშაოები ჩავატარეთ. წლის განმავლობაში გადაიხურა 25 კორპუსი. მთლიანად შემიძლია გითხრათ, რომ ზურგბიჩის 80% ეს პრობლემა მოვაგვარეთ. ეხლაც მიმდინარეობს ამ დღეებში დაიწყება ყველა ეზობელი კორპუსის ხელახალი გადახურვა და კიდე 6 კორპუსი წლის განმავლობაში დაემატება. ეხა შემოგვივიდა ის განცხადებები ერთ გამოდენიმე კორპუსის და უკვე მომავალ წელს მასაც დავამთავრებთ. კომბინატში ერთი ჩიჩუვეს ქუჩაზეა, ერთი აიტურის დასახლებისკენ და მომგომი მოვასწრებთ. საკანალიზაციო სისტემა. აა გახარებულები ვარ, საერთოდ არაფერი არ იყო, საშინელი მდგომარეობა იყო და ეხა მართლაც რომ ანუ კმაყოფილი ხართ იმით რაც გაკეთდა. და კმაყოფილი ვარ და ძლიერად სამეზობლოს უყოლა. გაგრძელდება ხა მომავალს უკვე მთლიანად დაყოლებასაც. და დიდი მადლობა ამის გამგეობაზე მერიეს. რა გაგრძელდება. ცენტრალურ ქუჩებზე ეს ფილები დაიგება მე როგორც ვიცი. გამგეობის გრანიტი დაიგო, მოეწყობა პროგრედიტან სკვერი, სადაც ძირძველი ზონდელები ხშირად ისვენებდნენ და ძალიან ლამაზი მოსასვენებელი ადგილი იყო. და მე მგონი ამასთან ერთად მოწესრიგდა საკანალიზაციო სისტემას როგორც ვიცი. არხი მისარგებლეთ რომ გადათხრა დავიწყეთ და გაჩვენეთ კიდევ ქალაქის ცენტრში სისტემების სანიაღო სისტემების მოწესრიგება. მიანა პერიმეტრზე ბულვარის ეუბნო ქალაქის ცენტრში იწლება ფაფენილი და მომავალ წელს უკვე პარალელ ქუჩებზე გადავდივართ. ქალაქის ცენტრი მთლიანად იქნება მოწესრიგებული. ანუ ეს ქალაქის ცენტრში სადაც კი კეთდება, როდისთვის დასრულდება ეს? ბოლომდე ჩავაპაროთ ყველა. წლის ბოლომდე. წლის მოსახლეობა. ერთი ძალიან დიდი პრობლემა. 16 ბაღი გვაქვს ზუგდიდში და აქედან 85%-ში ცხოვრობს დევნილი მოსახლეობა. ესე იგი, არ დევნილი მოსახლეობას ყოფნის ფართი და არც ბაღებს არ ყოფნის ფართი. ახლა მელენა იმედი გვაქვს, რომ ამ პრობლემასაც გადაწყვეტ, იმიტომ რომ უკვე დაიწყო 12 სართულიანი კორპუსების მშენებლობა დევნილებისთვის და 2017 წლის ბოლომდე 2004 დევნილი ოჯახი დამახსოვრდება საცხოვრებელი ფართი გამოვათავისუფლეთ. საბავშვო ბაღებს და სრულ რეაბილიტაციას დავიწყებთ უკვე ეტაპობრივად. აი ამ კონკრეტული ბაღიდან უკვე გამოთავისუფლებულია დევნილები? არა, არ არის ორი დევნილი ოჯახი მაინც ხოვრობს, მაგრამ გამოდით ახლა დაგვითხმეს და მე იმის რეაბილიტაციასაც გავაკეთეთ, რაც დარჩენილია. უკვე სხვა 3-4 პროექტი გვაქვს, მომავალს 1 მილიონი ლარი გვაქვს გათვალისწინებული, რომ სრული რეაბილიტაცია დავიწყოთ. ჩვენ უარი ვთქვით კოსმეტიკურ რემონტებზე და სრული რეაბილიტაცია მოხდება ყველა ბაღს. საშუალო ჩვენ საკუთარ შეულებელ ნახვას ვქონდა. ოშაბოთონა გაიხსნა. აღებული არ არის, თუმცა იდეალურად ყველაფერი გაკეთებულია. ახალი ტექნიკა შეუძინა. ასევე აღკერები. გამოწვევა ყველაფერი აქტიურად ყველაფერს. ხა, ვაფი გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა. ე
ბატონო ირაკლი, მე მგონი ეს პირველად არის ზუგდიდის თანამედროვე ტიპის მიწისქვეშა გადასასვლელი. მე როგორც მახსოვს 79 წლის შემდეგ ისე რეაბილიტაცია არ მოხდა. სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდა და მალე უკვე ჩავიბარებ ზოგიერთს და გავხსნით დრე რამოდენიმე დღეში. ანუ რამოდენიმე დღეში გაიხსნება უკვე? ეს პატარა ჯიხურები, ანუ სავაჭრო ობიექტები იქნება გათავსებული. ნუ აუქციონი გამოცხადდება და გამოწეულს იჯარას გადაიხდეს იჯარით აუქციონს. და ზოგიერთში დამატებითი ყველა სახსრები შემოდა. ანუ ფაქტიურად ჩვენ ახლა ვიმყოფები დასრულებულ მიწისქვეშა რაც მეზეც სამუშაოები დასრულდება და უკვე უბრალოდ შევიდა. აჰა. გასაგებია. აი კიდევ ახოთ. ახლა უკვე ამ ჩატებს. ჩვენი ამ დღეს. აბარა. იმაზე ბევრად დიდი რომელიც მანამდე არსებობდა ზუგდიდში. ეს ინფრასტრუქტურა გათვალისწინებულია. ფიტნეს დარბაზი, სავარჯიშო დარბაზი, ექიმის ოთახი, ადმინისტრაციის ოთახი, გასახსნელების სახლი, საშხაპეები, ყველაფერი აბსოლუტურად გათვალისწინებულია. როგორც შენაკობა. ანუ რამდენ მაყურებელზე იქნება დაახლოებით 800. აჰა. აქ დაიგო ბეტონის გზა და ეს რატო გადაწყვეტეთ რომ აქ ანუბიანია და იმიტომ მის საშიშროება იყო რომ კიდე ჩამოწოლი იყო და ბეტონი ამ სისქესაც ხედავთ და ძალიან მაღალი ხარისხის და ძალიან კარგად ასრულებენ სამუშაოებს. ანუ შიდა გზების ხრევ როგორი მდგომარეობაა? შიდა ქალაქში ნორმული შეკეთება გავაკეთეთ მხოლოდ და მოასფალტებას უარი ვთქვით, ვინაიდან წელს იწყება გრანდიოზული პროექტი. ესე იგი წყალმომარაგების პრობლემა ერთ და სამაზრდოში მოგვარდება და საკანალიზაციო სისტემების და დამატებით გამწმენდი ნაგებობა. საუბარია 150-150 მილიონ დოლარის სამუშაოებს. აქედა გამომდინარე, უნდა გადაითხაროს ყველა ქუჩა 4-75-ე ქუჩა და ჩერნოგორიში რომელიც და ყველა ოჯახში შევა წყალი, ყველა ოჯახში შევა საკანალიზაციო სისტემები, სადაც არ არის და ამიტომ მხოლოდ ამის შემდეგ დავიწყებთ უკვე გზების რეაბილიტაციას და ახლის დაგებას. აბლათ უფრო 2017 წელი იქნება ჩვენთვის ორიენტირებული ასფალტის აფარის რომ მთლიანობაში ეს დასრულდეს. ეტაპობრივად დაიწყო და მთლიანად დაასრულეს. ცენტრალური ქუჩების რეაბილიტაცია და მათანჩენი ქუჩების უკვე დავამატოთ. ძალიან ბევრი განცხადებები გვაქვს შემოსული, მაგრამ თავს ვიკავებთ რომ ფული დანიშნულების მიხედვით იქნას დახარჯული და 2016 წლის მეორე ნახევარი და 2017 წელი უკვე მაქსიმალურად დავიწყეთ უკვე ასფალტის აფარის გამაკეთების ქუჩებში. პლუს წელს ჩვენ დავანათეთ 50 ქუჩა. ჩვენ მერე არ შევდგა მუშაობას, მაშინ იყო 50% ქალაქის განათებული. ეს უკვე როგორი მდგომარეობაა? 3200 ბოძი იყო ხალხში, უკვე 4200-4300 გადაცდა. 50 ქუჩა იქნება განათებული წელს. მომავალ წელსაც კიდე 60 და გვინდა რომ 2017-ის ბოლოს, როდესაც ჩვენი გადაიწურება, ზუგდიდში არ დაფჭეს განათებელი ქუჩა. ძალიან სათაშორი, ძალიან ძვირი სიამოვნება. ჩვენ უკვე მომავალ წელს დავგეგმეთ საშუალო 900000 ლარი დაჭირდება მარტო გარე განათების გადასახადს. და ამიტომ ვარჩიეთ გადავედით ეგრეთ ლედინატურებზე, ეკონომიურ ნათურებზე, რომელიც გვაძლევს ჩვენ ეკონომიას 70% დაავიწყოთ ელექტროენერგია და პლუს საგარანტიო ვადა მინიმუმ აქვს 5 წელი. მინიმუმ 5 წელი გამოსვლას ასაჭიროებს, ამიტომ თანხების რო დავზადოთ. და ყველა ქუჩა დანარჩენების უყოლა განათდება ლედინატურებზე. გასაგებია.